ეს არის მონიტორინგისთვის, მაგრამ ესე ტიპი მანქანები გვექნება უკვე დამოკიდებულ ადრესებზე მალე გავაკეთეთ ასევე ხუთი საველე შტაბი გვექნება დასავლეთ საქართველოში, რომელსაც კოორდინაციას გაუწევთ უცლად აბაშის მუნიციპალიტეტში განთავსებული შტაბისგან. ძალიან მნიშვნელოვანია საინფორმაციო კამპანიის ეფექტიანად ჩატარება და ამაზე არაერთჯერ ჰქონია საუბარი. მნიშვნელოვანია, რომ თითოეულ მოსახლემდე სწორად მივიდეს ინფორმაცია, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენი ღონისძიებები, რომელსაც გეგმავთ, იყოს ეფექტიანი, აქ მოიაზრება, რომ ერთის მხრივ სახელმწიფომ ჩაატაროს კონტროლის ღონისძიებები ეფექტიანად და პარალელურად მოსახლეობის ჩართულობა იყოს ძალიან აქტიური. თუ ეს ყველაფერი მოხდა, მაშინ ჩვენი შედეგები იქნება ძალიან კარგი და შედეგს მივიღებთ, მოსავალს დავიცავთ. სწორედ იმისთვის, რომ ჩვენ მოახდინოთ მოსახლეობის სრული მობილიზაცია, ჩვენ გვჭირდება აქტიური საინფორმაციო კამპანია. შარშან ფაროსან ამ საკმაოდ დიდი პრობლემები შეგვიქმნა. წელს გაცილებით მობილიზებული ხდებით, ლევანდე წელიწად. ეხლა ვიმყოფებით სამეგრელოს რეგიონში, რათა უფრო მეტ კოორდინაცია გვქონდეს. მოსახლეობის ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ პროცესებში. მოსახლეობის გარეშე ვერაფერს ვერ ვიზავთ. ამიტომ ესეთი შეხვედრები უკვე პერმანენტულ ხასიათს მიიღებს მაქსიმალური მობილიზებით და სწორი კოორდინაციით. ვფიქრობთ, რომ ის ზარალი, რაც შარშან მოგვაყენა ფაროსანამ, წელს მინიმალურ დონეზე დავიყვანოთ. დღეს იქნება ძალიან დიდი შეხვედრა სოფლის მწვნებულებთან. მათი აქტივობა სოფლის წვნებული ძალიან მნიშვნელოვანია. იქიდან გამომდინარე, რომ სოფლის მეურნეობის სოფლის წვნებულებისგან ჩვენ მივიღებთ სრულ ინფორმაციას, რა მდგომარეობა თითოეულ თემში სამეგრელოს ზემოსვანეთში და რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე გვეცოდინება საათ, როგორ უნდა ვიმუშაოთ, რომელი ტექნიკა უნდა გაუშვათ და რა თქმა უნდა ხვალინდელი და ზეგინდელ დღე იქნება სრულად დაგეგმილი. ჩვენ გადავდივართ 24 საათიან სამუშაო რეჟიმში.